მოგესალმებით ძვირფასო მაყურებელო, მე გახლავართ ნაზი სარჩველაძე. დღეს მე სტუმრად ვყავს შესანიშნავი ქალბატონი, მინდა გითხრათ ჩემი ბავშვობის მეგობარი ქალბატონი გულიკო ლომთათიძე, რომელიც უკვე 23 წელიწადია ცხოვრობს და მოღვაწეობს იტალიაში. დიდი სიყვარულით მოგესალმები ჩემო ძვირფასო ადამიანო და მინდა მიამბო, რა საქმიანობ შენ იტალიაში? მე კი ვიცი, მაგრამ შენ ძალიან საინტერესო ადამიანი ხარ და მინდა რომ გვიამბო, როგორ ასწავლი იტალიელებს ქართულ ხალხურ სიმღერებს. გვიამბე ჩემო ძვირფასო. მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვეისთვის. მე გახლავართ ის ქართველი, რომელიც 23 წლის წინ ჩავიდა იტალიაში და ოცნებობდა გაეკეთებინა თავისი საქმე. სრულიად შემთხვევით გავიცანი ადამიანი, რომელმაც შემომთავაზა, რადგან გაიგო, რომ მე დირიჟორი ვიყავი პროფესიით, ეს გახლდათ საკერავი მანქანების დირექტორი და შემომთავაზა გუნდის დირიჟორობა, რადგან იმ გუნდს, რომელიც შემდეგ ჩემი გუნდი გახდა, არ ყავდა დირიჟორი. პირველივე რეპეტიციის ჩატარების შემდეგ მე დიდი სიხარულით მიმიღეს ამ გუნდში და თვენახევრის შემდეგ ეს მოდიოდა უკვე საშობაო მესა, ჩვენ ამაჟღერად შენ ხარ ვენახი. თქვენ ვერ წარმოიდგენთ იმ დიდ სიხარულს, როდესაც ეკლესიაში გაჟღერდა რაღაც ახალი, არაჩვეულებრივი. და მოვისმინე პირველი ტაში. ეს ტაში ჩვენთვის იყო ყველაზე დიდი საჩუქარი, პირველი საჩუქარი, რაც მე მივიღე ამ უცხო ქვეყანაში, სადაც ჩავედი და ენა არ ვიცოდი. როგორც მუსიკოსმა, რა თქმა უნდა, ცოტა რაღაცები დაგვეგებოდა, მაგრამ სალაპარაკო ენა რთული იყო, მაგრამ ის კი მოხერხდა, რომ შენ ხარ ვენახი, ვიმათ ვასწავლე. ამის შემდეგ გავიდა საკმაო დრო და იმ პროგრამასთან ერთად, რასაც ითხოვდა ის გუნდი და რაც გაკეთებული ჰქონდათ, უკვე დაიწყე ჩვენი ქართული მუსიკის შეტანა. ამ დროის განმავლობაში, რადგან იქ მიღებულია საშობაო და საღდგომო კონცერტებში მონაწილეობა, თურმე ერთ-ერთმა კომპოზიტორმა, ბეპი დე მარცია მისი გვარი და სახელი, მოქმედი კომპოზიტორია, გაუგია, რომ საქართველოდან არის ჩამოსული ვიღაც ქართველი ქალბატონი და მოისურვა ჩვენი ნახვა. და მე სულაც არ ვიცოდი თუ ეს ადამიანი ცოცხალი კომპოზიტორი იყო, იმიტომ რომ ყველა ვიცით, რომ მიჩვეული ვართ გარდაცვლილების მუსიკების კეთებას და ერთ დღეს მეუბნებიან გუნდში, რომ ისა მოდის თუ ბეპი დე მარცი შენს გასაცნობად. Ну ჩვენმა გაცნობამ ჩაიარა უმაღლეს დონეზე, მან მიულოცა გუნდს ქართველი დირიჟორის არსებობა მათ გუნდში და უთხრა, დაუჯერეთ ამ ქალს. მე ვიცი საქართველო, რომ დიდი კულტურის ქვეყანაა და გამილოცნი ხართო. ამის შემდეგ ჩვენ მოახერხეთ ერთად რამდენიმე კონცერტის ჩატარება, იმიტომ რომ ისე მოგახსენებთ, რომ საშობაო და საღდგომო კონცერტებს ძალიან დიდი დატვირთვა აქვს იტალიაში. გადის რამდენიმე წელი. ამ გუნდთან მე ვიმოღვაწეო 7 წელიწადი, ამას ქვიოდა სტელა ალბინა. მე ხდება ისე, რომ დავტოვე ეს გუნდი და გადავედი ჩემივე ქალაქში შერეული გუნდის დირიჟორად. მაგრამ პარალელურად, რადგან ამ ქალთა გუნდმა შეიყვარა ქართული მუსიკა, თუნდაც ხალხური, თუნდაც ქალაქური, თუნდაც კლასიკური, მოვიდნენ ჩემთან თხოვნით და თხოვეს, რომ გაგვეკეთებია მხოლოდ ქართული მუსიკა. ხალხური. ხალხური, რა თქმა უნდა. აი, აქედან იწყება ჩვენი სინტონია თბილისის ჩამოყალიბება. ეს ჯგუფია ჩემი სიამაყე. გამოუშვით კომპაქტ დისკი, 12 წელია ჩვენ ერთად თანამშრომლობთ მარტო ამ ხალხურ მუსიკასთან დაკავშირებით.
გამოუშვით კომპაქტ დისკი, რომელმაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და ის თანამშრომლობა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია საქართველოს საელჩოსთან იტალიაში, ეს გახდა როგორც სავიზიტო ბარათი. გადის, რა თქმა უნდა, ეს წლებია და არა ერთი და ორი დღის სამუშაო პერიოდი. ეს საქმე უკვე გრძელდება 22 წელიწადია და მე სიხარულით ვამბობ, რომ მე რო იტალიაში დავდივარ, მე ვგრძნობ, რომ მე საქართველოს დამაკ. ჩემთან ერთად და ხშირია შემთხვევა, როდესაც სახელს კი არ მეძახიან. მე მესალმებიან ასე. ჩაო, ჯორჯა. ეს ძალიან სასიხარულოა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ჩემო გულიკო, და მე ეხლა ვთხოვთ გავუშვათ პირველი ვიდეო. Mira, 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 mira
გულიკო, ბატონო, მე ძალიან მიყვირს, როგორ შეასწავლე შენ დოლური. ეს ხო ისეთი მარცვლებია, ისეთი ხმოვნებია და აი სასაუბროდ რთულია მათთვის. აი როგორ შეასრულებინე ამაში, რამდენი წელი დაგჭირდა თუ თვეები დაგჭირდა, რომ ეს ურთულესი სიმღერა შეასრულონ? სხვათაშორის ეს მათი სურვილი იყო, რომ რაც არ უნდა ყოფილიყო და მომხდარიყო, ეს სიმღერა უნდა ესწავლათ. რა თქმა უნდა, აქ არის ენის ბარიერი, აქ არის სისხარტე, რომელიც ქართველებსაც გვიჭირს ხშირ შემთხვევაში და ამ სიმღერის, ამ საგუნდო ნაწარმოების გაკეთება იყო ურთულესი. მე ამას მოვანდომე გულახდილად გეუბნებით 3-4 წელიწადი, რომ შემეკრა და დამემთავრებინა ეს დოლური და ხშირად ვეუბნებოდით ჩემ ქალბატონებს, რომ თუ თქვენ ამას იმღერებთ, ესე იგი თქვენ უკვე მიაღწიეთ ისეთ დონეს, რომ ნებისმიერ ქართულ სიმღერას შეასრულებთ. მეთქი და მე მიხარია, რა თქმა უნდა, მომეცა საშუალება, რომ ეს ნაწარმოები მე შემესრულებინა ისეთ კონცერტებზე, საპასუხისმგებლო კონცერტებზე. ახლა ჩვენი მაჭავარიანის დოლური, ესა მაჭავარიანის დოლური არის ურთულესი ნაწარმოები. მე გეტყვით მეცსაც, როდესაც ჩვენ მილანში ჩამოვაყალიბეთ ქართული დიასპორა, ქართული სათვისტომო, მე არასოდეს არ დამავიწყდება ის დიდი ემოციები ქართველებისგან, ის დიდი ემოციები, ვინ ჩვენთან მოდიოდა და გვესწრებოდა ამ შესანიშნავ საღამოებზე. მე არასოდეს არ დამავიწყდება ქალბატონი ნინა ქაუხჩიშვილი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა დიასპორის ჩამოყალიბებას. გარდაიცვალა, ხო? გარდაიცვალა სამწუხაროდ. ჩვენთან, ჩვენ გვერდში გვიდგას საქართველოს საელჩო. მე არ შემიძლია არ გავიხსენო ბატონი ზაზა გოგსაძე, რომლისთვისაც აღმოჩენა იყო ჩვენი ანსამბლის მოსმენა და მან აღვითქვა, რომ ყოველთვის იქნებოდა ჩვენს გვერდში და მან ეს სიტყვა შეასრულა. ყოველ ღონისძიებაზე ბატონი ზაზა გახდათ ჩემთან. შემდეგ მოხდა ისე, რომ ის თანამშრომლობა, რასაც ქალბატონი ქეთევან ბაგრატიონი აკეთებს ჩვენს დიასპორასთან, ორსინი, დიახ, ეს არის დაუვიწყარი, ეს არის არაჩვეულებრივი პიროვნება. და მახსოვს ერთ-ერთი კონცერტის დროს, როდესაც ჩვენ დიდი მოგზალებით ვამბობ ამას, რა თქმა უნდა, კადროლობ და ჩაკროლოსაც მღერი ვარ, ფეხზე წამოდგა, გულზე ხელი დაიდო და თქვა: მე ვგრძნობ, რომ აქ ფეთქავს საქართველოს გული. ეს იყო უდიდესი შეფასება, რა თქმა უნდა, და მე მიხარია, რომ ასეთ ადამიანს მისი შვილიც დადის თქვენს კონცერტებზე. დიახ, დიახ, ისიც ჩვენ გვიდგას გვერდზე. ლელიო, ხო? ორსინი. ხშირად ჩამოდის საქართველოში ჰუმანიტარული დახმარებით და რა თქმა უნდა, სანამ საქართველოს ასეთი ადამიანები ეყოლება გვერდზე, ისეთი მეცენატები, ისეთი სიყვარულით სავსე ხალხი, როგორიც არიან ეს ადამიანები, საქართველოს არ უნდა გაუჭირდეს და ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლა და ჩვენ, აი ის ქართველები, რომლებიც ჩასული ვართ, ზოგი ამდენი წელიწადია საქართველოში არ არის ნამყოფი, თქვენ რო ჩახედოთ იმ ემიგრანტებს თვალებში, ის სიხარულია, როცა ჩვენ ერთმანეთს ხვდებით, მაგრამ იმ თვალებში ისეთი ნაღველია, ისეთი წუხილი არიან დედები, რომლებსაც 10, 12, 15 წელია საკუთარი შვილები აქვთ. ხო, შენ ჩემოგარკო არ ახარ ემიგრანტი. მაგრამ ხო, არ უნდა მიამბო რა იყო მიზეზი შენი წასვლისა? მიზეზი ის იყო, რომ ცოტა ჩემს თავს პრივილეგირულად ვგრძნობ, რადგან სამუშაო საძებნად არ ჩავსულარ, ჩემი ქალიშვილი გავედნიერდა, დღეს ჰყავს 3 არაჩვეულებრივი შვილიშვილი: თეა, მარკო და სოფია. და მე მოვანდომე ამ ბავშვების აღზრდაში ჩავდე ქართული სული, სამთავე მღერის არაჩვეულებრივად ქართულად. რა გვარები არიან? გალვანები არიან გვარად. გალვან. გალვანტია. ჩემი სიძე არაჩვეულებრივად საუბრობს ქართულად, უყვარს საქართველო,
უნდა საქართველოში ცხოვრება, მომავალში გეგმავთ რომ ჩვენ სულყელა დავბრუნდეთ საქართველოში და დავაგრძელოთ. თუ ამ საქმეს ვერ გავაგრძელებ საქართველოში, შვილიშვილებს ისევ დაუდგები გვერდში, როგორც 22 წელია მე ამ საქმეს ოჯახშიც კარგად ქართულად ვასრულებ. ძალიან კარგი. შენი შვილი იყო ჩემი მოსწავლე ვიოლინოზე და მე მინდა ვთქვა სიამაყით, რომ ძალიან კარგი მუსიკოსი იყო, ძალიან როგორ გითხრა, ერთ რაღაცას რო მიუნიშნავდი, აი ასე დაუკარი მაიკო. იქ უკვე არ იყო საჭირო მეორეჯერი მის ახსნა, მესამეჯერი მის ახსნა, არაჩვეულებრივი სმენა აქვს, არაჩვეულებრივი ხმა აქვს და ძალიან კარგი გემოვნება შესრულების ნაწარმოებს. მე ამის მართალი გითხრა, ცოტა ხანი იყო, პრინციპში 3 წელი იყო ჩემთან, მაგრამ მაინც დახვეწილი გემოვნების და ძალიან კარგი ვიოლინოს კარგად ფლობდა ძალიან. მინდა აქედან შევაქო და ვიცი რომ დღეს იქ პედაგოგობას ეწევა, ხო, ვიოლინოს ასწავლის. აქაც შემთხვევითობა, ჩვენი ცხოვრება შემთხვევითობაა, საერთოდ სადაც არ უნდა ვიყო. შემთხვევით დავიწყე გუნდის დირიჟორად მუშაობა, შემთხვევით დავიწყე მუსიკალურ ინსტიტუტში პედაგოგობა, როგორც საფორტეპიანო განხრით, ხო, გორკა? ბატონო? საფორტეპიანო განხრით. საფორტეპიანო განხრით. ეს მოხდა 13 წლის წინ, შევცვალე ერთ-ერთი პედაგოგი, რომელიც დეკრეტულში იყო გასული და ჩემი შვილი მუშაობდა მაშინ ინსტიტუტში, ასწავლიდა ვიოლინოს და საქმეთა მართვის მოვალეობასაც ასრულებდა. მირეკავს გვიშველე. დედა გვიშველე, მასწავლებელი დეკრეტულშია გასული და ბავშვები არიან პედაგოგის გარეშეო. მეც ეს ოცნება მქონდა ერთ-ერთ კონცერტს დავესწარი მარანოში, გამოსაშვებ გამოცდებს ღია გაკვეთილს უფრო სწორად და ცოტა არ იყოს შევწუხდი ისეთი დონე ნახე მე ბავშვების. არ არის იქ როგორც საქართველოში, რომ ბავშვი მეცადინეობს, ტექნიკას ეფლობა, მუსიკალობას. იქ რაღაც უფრო მოყვარულის დონეზეა და მაშინ თქვი რომ ღმერთო მოახთინე სასწაული და მომეცი საშუალება ვასწავლო ფორტეპიანო იტალიაში. თუ მართლაც დადგა ეს დღეც, როგორც ერთხელ ვინატრე რომ მომეცი ჩემი საქმე, სახლიდან გასვლის დროს ღმერთს ვთხოვე რომ იქნებ მიშველო და არ გამიშვა აქედან. ჩემი შვილიშვილი მაშინ სულ რაღაც პატარა იყო, 10-12 თვის და ნამდვილად არ მინდოდა მისი დატოვება. პირველი სიხარული იყო, პირველი სიყვარული იყო. ისევე მოხდა ამ შემთხვევაში, სრულიად შემთხვევით. შევცვალე ეს პედაგოგი, იყვნენ დაახლოებით 10-12 ბავშვი და მე ამას სიამაყით ვამბობ, მაგრამ იმ პედაგოგის წენაც ალბათ არ იქნებოდა გასაკვირი, რომ 12 ბავშვიდან 9 ბავშვი მოვიდა ჩემთან. აღარ ისურვეს იმ პედაგოგთან დარჩენა და მე სხვათაშორის ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ჩემი საფორტეპიანო მოღვაწეობითაც, იმიტომ რომ ის სიახლე, ის სკოლა ურთულესი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია საქართველოში, არ იყო იქ ადამიანს შევიტანე სიახლე. რაში მდგომარეობს ახლა ეს? ხელის დაყენება. რაც მთავარია. ხო, რაც მთავარია რომ დაუკრა, ფურცლიდან კითხვა. შემდეგ 4 ხელში ნაწარმოებების შესრულება და ყველაზე რთული და ურთულესი, რაც გავაკეთე, ეს იყო საფორტეპიანო კონცერტის შემეტანა პროგრამაში და ერთ-ერთი მოსწავლე, რომელიც ძალიან უნდომებული იყო, ჯორჯა ქიოდა სახელად, ჩვენ გავაკეთეთ 4 ფორტეპიანოს თანხლებით კაბალევსკის მესამე კონცერტი. ეს იყო ისეთი სიახლე, ისეთი სიახლე, მეტი არ შეიძლება. სხვათაშორის შეიძლება დაინტერესდნენ ისეთი ოჯახები, რომლებიც მზად იყვნენ რომ შვილები გაეზარდათ ნამდვილ მუსიკოსებად და მე სიამაყის გრძნობით შემიძლია თქვა ოჯახი ბრაცალე, რომლის დედაც შესანიშნავი ორგანისტი იყო და მთელი ოჯახი მონდომებული იყო უკვე იმის შემდეგ გასული 10 წელი, რაც მე სამივე ვაჟს ბრაცალეების ოჯახის ლაპარაკობ, მივეცი საფორტეპიანო განათლება. ერთი ორივე ჩარიცხულია კონსერვატორიაში და საერთოდ ამ 10 წლის განმავლობაში, რაც მე ეს საფორტეპიანო სპეციალობა
ვასწავლე თიენეში, ძალიან ცნობილი ინსტიტუტია სხვათაშორის, აქედან ხუთი ბავშვი ჩაირიცხა კონსერვატორიაში. მე ვამბობ ამას, ამ 10 წლის პრაქტიკას, რაც მე გავიარე. Და რა თქმა უნდა, მე ეს მიხარია და დამიფასდა ამ ოჯახიდან, რადგან ის ბავშვი ერთ-ერთი სურათებს თუ გაჩვენებთ, კარგი იქნება. ის ბავშვი ერთ-ერთი უკრავს ვიოლონჩელოზე და ჩემი კომპაქტ დისკი სინტონია თბილისი, როდესაც მე ჩავწერე, მე გამოვიყენე საფორტეპიანო ნაწარმოები გადავაკეთე კვარტეტისთვის. ფორტეპიანოზე უკრავდი მე, ვიოლინოს ჩემი ქალიშვილი და კლარნეტისტი პაულეტო, არაჩვეულებრივი მუსიკოსი და ალბერტო ბრაცალი, რომელიც დღეს არის 22 წლის არაჩვეულებრივი ვიოლინჩელისტი, გამოდიან კონცერტზე და დადის მსოფლიოს გარშემო. მე მიხარია, რა თქმა უნდა, ეს რეალიზება მოხდა. აქაც შემთხვევითობა მოხდა სხვათაშორის. როგორ მომძებნა მე ამ ოჯახმა, ერთ-ერთი გამოსაშვები საღამოს შემდეგ იკითხა, ვინ არის ეს ქალბატონიო და დირექციამ უთხრა, რომ ასე საქართველოდან ესა და ესაო და იმანაც დატოვა თავისი პედაგოგი და 10 წლის განმავლობაში მე ამათ შევაყარე ფორტეპიანო ნამდვილად. ძალიან კარგი. კიდე რა ვიცი, ძალიან ბევრი შემთხვევითობებია, რა თქმა უნდა, და სურათები გვაჩვენე და აი ეს გახლავთ ალბერტო ბრაცალე, არაჩვეულებრივი ახალგაზრდა, ჩემთან ერთად მიიღო მონაწილეობა. მამა ყოველ წელიწადს ფესტივალს ატარებს, აზიაგო ფესტივალ, ასე ქვია, სადაც რა თქმა უნდა იმას შეიძინა ეს ჩვენი გამოცემა კომპაქტ დისკი, სადაც თავისი შვილიც არის შესული და სიამაყის გრძნობით ამბობს, რომ მისი შვილი მონაწილეობდა სინტონია თბილისთან ერთად, რომელსაც დირიჟორობდა ქალბატონი გულიკო ლომთაძე. მე რა თქმა უნდა მიხარია. ამას გარდა ჩვენ ვხვდებით გამოჩენილ ადამიანებს. მაგალითად, ერთ დღეს სრულიად შემთხვევით აქაც გავიგეთ, რომ ქალბატონი რუსუდან ფეტვიაშვილი ჩამოსულია ბასანოში და აქვს გამოფენა. აი აქ გახლავს ქალბატონი რუსუდანი. Ну ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა, რომ გავიგეთ რუსუდან ფეტვიაშვილი, ჩემი ოცნება, რომ ეს პატარა გოგონა როგორ დაიწყო ხატვა და დღეს სოფლიოში განთქული მხატვარია, წავედით ამ გამოფენის დასათვალიერებლად. რა თქმა უნდა, მოხდა ჩვენი შეხვედრა, ჩვენ მას მიუძღვენით კონცერტი და თავის სიხარულს საზღვარი არ ქონდა, რომელმაც არ იცოდა, რა თქმა უნდა, რომ არსებობდა ჯგუფი სულ რაღაც 12 ქალბატონების შემადგენლობით და მღეროდნენ ასე ემრიელად ქართულად. ჩვენ დამეგობრით და დღესაც მეგობრობთ. კიდე ერთი შემთხვევა, ბატონი დავით მაღრაძე, პირველი აჩვენე სურათი, პირველი წიგნი, რომელიც მან გამოუშვა იტალიურ ენაზე და თარგმნა ნუნუ გელაძემ, ჩვენი დიასპორის პრეზიდენტია დღეს ქალბატონი ყაუხჩიშვილის შემდეგ, შევხვდით, ჩაუტარეთ შესანიშნავი საღამო და დღესდღეობითაც ჩვენ გვაკავშირებს ურთიერთობა ამ არაჩვეულებრივ პოეტთან. დღესაც იდო ფეისბუქში, რომ კიდე რაღაც ძალიან ბევრი პრემიები აქვს მიღებული. ეხლა არ შემიძლია არ გითხრათ ამ მეორე გუნდთან დაკავშირებით, სადაც მე ვცხოვრობ. ერთ დღეს სახლში გვეახლა ჩვენი სურათი აჩვენებული, ეხლავე ჩვენი ქალაქის მღვდელი და მთხოვა, რომ იქაც აღარ ყავდათ უკვე პედაგოგისა გუნდის დირიჟორი და ეს იყო 2000 წელი და მიმიწვია თავის გუნდში. მე გულახდილად გეტყვით, როდესაც პირველი რეპეტიცია ჩავატარე, დონე იყო რაღაც საშუალოზე დაბალი, 13 წელი ვითანამშრომლი ამ გუნდთან და მე შემიძლია აი ამაყად გითხრათ, ბატონებო, რომ თურიკი რამე კარგი გვისწავლია, წაღებულია საქართველოდან. ჩვენი სკოლა, სადირიჟორო, საფორტეპიანო, ვოკალური, მთელი იტალია ქართველებს ეხმარება. ვოკალური განსაკუთრებით. მოგახსენებთ პატარა ისტორიას ბატონ სოსო კეჭეხმაძესთან დაკავშირებით, თავისი ქალიშვილი მონდომებული იყო ძალიან, როგორ მომხვედრილიყო იტალიაში და საფორტეპიანო და ხელოვნების ინსტიტუტში ჩარიცხულიყო და ჩვენ ცოტა გზა გაუკაფეთ
ქალბატონ ეკატერინეს დღეს ქალბატონიაშვილი ყავს უკვე დიდი ხანია ცხოვრობს იტალიაში ცხოვრობს ჩვენ მეგობრობ და ბატონი სოსო ჩვენი პროფესორი იყო კონსერვატორიაში და მისი სიყვარულით რომ ის ისეთი მელოდისტი ისეთი არაჩვეულებრივი კომპოზიტორი ქალბატონი ეკატერინე რო ჩამოვიდა ჩემი ერთ-ერთი კონცერტის 10 წლის თავზე მე აი ეს გახლავთ 10 წელი პირველ გუნდთან რომ თანამშრომლობდი მოვასმენინე სოსო კეჭეყმაძის სანამ ვიყავ ახალგაზრდა მე დავინახე კატოს ცრემლები თვალებზე სიხარულის ცრემლები და ვერ იჯერებდა რომ შეიძლება და მოესმინა ჩრდილო იტალიაში ერთ-ერთ პატარა დასახლებაში ლუგო დი ვიჩენცა ასე ქვია ჩემს ადგილს სადაც ცხოვრობ და მე ვთხოვე ეკატერინეს რომ შეესრულებინა რაიმე ნაწარმოები და მან დაუკრა რევაზ ლაღიძის რონდო ტოკარტო ეს იყო სენსაცია ეს ტექნიკა ულამაზესი ნაწარმოები ჯერ ერთი ყოველთვის მინდა რომ როგორმე დავასრულო ეს ნაწარმოები და მე შევასრულო იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ქალბატონმა ეკატერინემ ჩვენ გაჩუქა ეს ბედნიერება და ჩვენ მოვისმინეთ საფორტეპიანო მუსიკა ეს იყო უფრო ადრე ვიდრე ეხლა ეხლა ამ დიდ გუნდთან დაკავშირებით იმ პატარა-პატარა საეკლესიო ნაწარმოებების გარდა რა თქმა უნდა მე აქ შევიტანე ქართული მუსიკაც ყველაზე პირველი რაც გავაკეთე ეს იყო იოსებ კეჭეყმაძის გული თან მე როგორც გულიკოვარ და სიმბოლურად სიმბოლურად ავაშერე გული ავაშერე თენდება მამია ხატელიშვილის და ხშირ შემთხვევაშიც როდესაც ჰქონდა საზეიმო გამოსვლები რაიმე დღესასწაულთან დაკავშირებით მე ვაერთებდი ორივე გუნდს რომელსაც ორივე დირიჟორობდი და ხშირ შემთხვევაშიც ვიყავი უფრო და უფრო ბედნიერი, იმიტომ რომ ჩემი შვილი არაშეულებრივად მღერის, არის მეცო სოპრანო და ამ გუნდთან მუშაობის დროს ავისრულე ყველაზე დიდი სურვილი, რასაც ქვია შემესრულებინა გუნო, როსინი, ურთულესი სანქტუს და ყველაზე ძლიერი, რაც ჩემთვის, აი ყველაზე უფრო რთული და გემრიელი გასაკეთებელი იყო, ეს იყო ჯონ რატერის მაგნიფიკატი. ამ მაგნიფიკატიდან მე ჩემ გუნდს ამ საერთოდ რო ნოტების კითხვა არიციან, საერთოდ არიციან დოსად იწერება, მაგრამ ასეთი ურთულესი ნაწარმოები შეასრულეს, ეს იყო უდიდესი ზეიმი. მე არ მახსოვს, მე თვითონ დავდივარ კონცერტებზე და ისევ და ისევ ლაპარაკობ იმ დონეზე, რომ დირიჟორის ხელს ვერ გაიგებ, ან როგორ შედიან, ან პაუზებს როგორ აკეთებენ და ამ დროს ის გამომსახველობა, რომელიც საქართველოსში თუნდაც აიღეთ ჯანს უკახიძე, როგორ დირიჟორობდა, ჩვენ ამ ქართველებს გვაქვს უფრო მეტი ემოცია, მეტი მუსიკალობა, როგორ ასწავლე, მეუბნებიან. დიდი შრომის ფასარეში არაფერი არ იქნება. დიდი შრომის ფასად. ხო და მამაკაცები უფრო რთულად სწავლობენ სხვათა შორის და მე ერთ დროს კამერულ გუნდში როცა რატო გულიკო, რატო ქალები უფრო ადვილად არიან. კი. გასაოცარი. და იმდენი ვიმღერებ ტენორის და ბანის პარტია რო ბონს ბანი გავხდი მე მგონი. და ასე შემდეგ. საინტერესოა ჩემი ცხოვრება ამ ხრივ რომ მე გავაკეთე ის საქმე რისი კეთებაც ვიცოდი. საქართველოსიც არ მაკლდა. სხვათა შორის ბედნიერი ვარ ამითაც არასოდეს სამსახური საქართველოსში არ მიძებნია. არც იქ არ მიძებნია ეს გამომწვა საქართველოდან. სამსახური თვითონ მოდის ჩემთან. და მახსოვს, როდესაც მოზარდ მაყურებელთა თეატრში მუშაობდი, ჩემი პირველი სპექტაკლი იყო კუკარაჩა, რომელიც დაადგა შალვა გაწერელიამ. ეს იყო არაჩვეულებრივი პროცესი. აქ არის სხვათა შორის ჩემო გულკან წერია, აი აქ ჟურნალში, გაზეთში არის ესა. აი მოიცადეთ, აი მონი აქ არის. მიხარია სხვათა შორის რომ ჩემი ყოფილი პედაგოგები, ჩემი ყოფილი რეჟისორები, დიახ, დიახ, დიახ. მიხარიანებოდენ. მაგალითად მენული თოფურია არაჩვეულებრივი პედაგოგი. ჩემ შუსასწავლიდა. სანამ
დაწერა ასეთი პატარა სტატია, სადა ურსა საწაიყვან. Მე რო ეს სტატია წავიკითხე, უსიხარულის ცრემლები, რა თქმა უნდა, ვერ შევიკავე და დიდი მადლობა ქალბატონო. აი, ეს არის ვენულის, რომ მე მაჩუკა ეს იტალია, შენ ხან ვენახი. შენ ხარ ვენახი საერთოდ სასწაულებს. ქართული დირიჟორის წარმატება. შემიძლია თამამად ვითხრათ, რომ ეს არის სტატია, ძველი სტატია. ერთ-ერთი ჩემი გუნდის მომღერალი ნიკოლეტა. ნიკოლეტა რთული დიაგნოზი დაუსვეს და მისი ერთ-ერთი მეგობარი მოდის და მეუბნება, რომ წერილი გამოგიგზავნათო ნიკოლეტამო. დიახ. და რა ხდება ნიკოლეტამ? დაწერაო წერილიო, აი ეს გახლავთ ეს ქალბატონი. ძიმეთ ვარო ამ წუთშიო და მე დარწმუნებული ვარო, თქვენ თუ იმღერებთო ჩემთვისო, შენ ხარ ვენახსო, მე აუცილებლად განმეგობრნებიო. ერთი საოცრება ჭირს სამფალს, დღეს ძალიან კარგად არის, ძალიან ჯანმრთელად არის და მუშაობს სკოლაში და თავის მოსწავლეებს ქართულად უმღერის. ეს ხო საოცრება. და ასწავლის. რას ასწავლის? ცისარტყელები, ათასფერები. ეს იცის ყველა ის მოსწავლემ და იავნანასაც. ახლა იავნანაზეც მაქვს პატარა კურიოზი. ჩვენ ბასანოსთან ახლოს ცხოვრობდი და იქ ჰქონდა ქართული და ლიტვური მუსიკის დღეები. ამ ზეიმზე ჩამოვიდა ხუცურაული, ჩვენი ის იყო საელჩოში მსახურობდა როგორც აღარ მახსოვს კონსული, ჩვენი კონსული და მახსოვს მისი მეუღლის აცრემლებული თვალები, როდესაც მან პირველად მოისმინა ამ სინტონია თბილისის შესრულებული იავნანა. იავნანა. ულამაზესი ქალბატონია, ჯერ ერთი დადგა ფეხზე, მიუტრიალდა საზოგადოებას და ცრემლმორეულმა ეს მსოფლიო იავნანაო. აი ასეთი ტაშით დაგვაჯილდოვა და მე მახსოვს მთელი დარბაზი დადგა ფეხზე. ჩვენ მაგით გავხსენეთ წეღან ჩვენი პირველი ვიდეო. ესე ჩვენი იავნა. ქართული ეგენი მაგას სუზა ესენი მაგას სუზახიან ქართული სიმღერა. იავნანა ქართული სიმღერა. რომ მოსწონთ ეს ქართულათაც რაღაცეებს როი. ჩვენ ახლა გავუშვათ მეორე ვიდეო და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. მადლობა. გულიკო, თუ თანამშრომლობ მათთან, საერთოდ ამ უცხოელ, ანუ იქაურ სპეციალისტებთან? აქაც გამიმართლა ქალბატონანას. დიახ. ჩვენ თანამშრომლობთ ისეთ გამოცდილ, ისეთ განათლებულ ადამიანებთან, როგორიც არის მაგალითად რენატო მორელი. ის დღესაც საქართველოში ამ წუთში იმყოფება სვანეთში,
26-ში იწყება სიმპოზიუმი კონსერვატორიაში პოლიფონურ მუსიკასთან დაკავშირებით. შარშან წინ იყო ჩამოსული, მეგზურობა გაუწია, წელსაც ველოდები დიდი სიამოვნებით და ეს ადამიანი ცხოვრობს ტრენტოში, საერთოდ იტალიაში განსხვავებული ზონებია, ვინ უკეთესად მღერის. მე შემიძლია ვთქვა, რომ აი ტრენტო ყველაზე უკეთესად მღერის. ისეთი ყური აქვთ იმათაც, აი მთიანი ადგილია და თითქოს რაღაცა ქართული მათთანაც არის. მაგალითად მე გეტყვით ერთ შემთხვევას, რომ როდესაც ჩვენ ჩავდივართ, რას ნიშნავს თანამშრომლობა? ხო? ნიშნავთ დღეს, ის იბარებს თავის მუსიკოსებს, მე ჩემ ქალიშვილთან ერთად ჩავდივარ და ვასწავლით ხალხურ სიმღერას. ყოფილა ისეთი შემთხვევა, ერთ ჩასვლაზე გაგვიკეთებია 2-3 ქართული ნაწარმოები. აქედან ყველაზე საინტერესო, რომელიც გაჟღებდა ქართულ საზოგადოებაში, ეს იყო 27 იანვარი 2014 წლის, სადაც ჩვენ ვიმღერეთ, რა თქმა უნდა, მრავალჟამიერი და ყველაზე რთული რაც იყო სამღერლად და გასაკეთებლად, ალილო 25 დეკემბერსა. ალილო. აი ამაზეა ლაპარაკი. ეს იყო ფურორი. ჩვენ შევერთდით, ჩვენი ჯგუფი, მე, ჩემი შვილი, მაია და ამათი ჯგუფი. სულ ვიყავით ალბათ 8. და როდესაც მორელი პირველად ჩამოვიდა ჩვენთან, ჩვენ მაშინ ქონდა ქართული რესტორანი. ესეც მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან მოსწონდათ ქართული სამზარეულო. დავასახელო, ეხლა ყველა მიცის, რომ ხაჭაპურზე მსოფლიო გიდება უკვე და ამ მორელიმ ჩვენ შეგვიკეთა სუფრა და ჩამოიყვანა 2 ავტობუსი სავსე, რომ დაეგემოვნებინათ ეს ქართული სამზარეულო. და ყველაზე დიდი საჩუქარი, რაც მორელიმ გააკეთა, ის პატარა ორკესტრი წყავს, კვარტეტი. ხო. და რომ მოეწყო ეს ჯგუფი და დასხდნენ, მესმის შენ ხარ ვენახი დაკრული. შესრულებული ვიოლინოზე. არაჩვეულებრივი ადამიანია. იმას უნდა უყუროთ, როცა მღერის ქართულად. იმას უნდა უყუროთ იმ ჯგუფის წევრებს, რომლებიც მღერიან ქართულად. ადვილად იმახსოვრებენ სიტყვებსაც და მელოდიასაც. აი მე უსაზღვროდ ვარ შეყვარებული ამ ადამიანზე და საოცრება კიდევ ის არის, რომ სრულიად შემდგომით ერთ დღეს ინსტიტუტში მეუბნებიან, რომ მე მეძებს ვიღაცა ქალბატონი კატერინა რობინი. როგორც იქნა შევხვდით ერთმანეთს და აღმოჩნდა ეს ქალბატონი ფოლკლორისტი, რომელიც ეძებს ხალხურ მუსიკას, ყავს პატარ-პატარა ჯგუფები და შეხვდა ჩვენი გაცნობა, რა თქმა უნდა, მოისმინე მისი გაკეთებული ერთი ნაწარმოები ქართული ხალხური და ჩვენი გაცნობის შემდეგ მისი პატარა ჯგუფი ან ტრიო იქნება, ან სულ რაღაც 8-10 კაცის შემადგენლობით, საკმაოდ 4-5 ნაწარმოები. ეხა წამოსვლამდე მე ჩავატარე ღია გაკვეთილი და ერთ დღეში ჩვენ შევისწავლეთ 3 ნაწარმოები. 6-7 საათის მეცადინეობის შემდეგ. აქედან ერთ-ერთი, რომელიც ძალიან მოსწონთ, ეს არის მივალგურიაში მარა. აი ეს ორი ადამიანი, რომელმაც კიდე უფრო შორს გაიტანა ჩვენი ხალხური სიმღერის ხიბლი და ძალა. აი ესეთი. ჩვენ ახლა გავუშვოთ მესამე ვიდეოს და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. კი ბატონო.
ჩვენ ახლა გულიკო მოვისმინეთ მაია შესრულებული ურთულესი ნაწარმოები რიტვი მე და მან ეს შესანიშნავად გართვა თავი და როგორ მიხარია მე ახლა მაიკოს ვისნო დაბადებიდან და როგორ მიხარია რომ მან შექმნა შესანიშნავი ოჯახი ყავს სამი შვილი ბავშვებმა იციან ქართული ბავშვები მღერიან ქართულად და ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და ეს ასეთი რთული ნაწარმოები შეასრულო ის სპეციალობით არის ვიოლინო სპეციალისტი და საგუნდო დირიჟორულად დამთავრებული. რამე ვოკალურისა გაიარა თუ ეს თავისი ნიჭი გასაგებია. მაგრამ ღერო და კაპელაში კივი მუნჯიშვილთან ხო ჩვენ თავიდან ხო ნუ ვიცი ცოტა ქართული ყური ცოტა ისე ცოტა ნუ ეს უნებამ დააჯილდოვა შენი ჩემი და მაიკოს ტრიო ეს არის წარსულში და მე სწორედ ამას ძალიან კარგად ვიხსენებ და მართალი რო გითხრა შენ ძალიან დიდი შრომა ჩადევი მაიაში და ეს შენ გაგიმართლა და მე ძალიან მიხარია რომ შორეულ იტალიაში ასეთ შესანიშნავ საქმეს ნუ ახლა შენ რა თქმა უნდა სტუმარი ხარ მაინც ხო შენ არ ახარ მოქალაქე შენ ხარ საქართველოს მოქალაქე ხო ცხოვრების სტატუსი გაქვს მე არ მინდა ვიყავდე საქართველოს მე ვიცი რომ შენ არ გსურს რომ გააკეთო მიიღო ეს იტალიის მოქალაქეობა მაგრამ მას აქვს ორმაგი მოქალაქეობა და იქ აკეთებს შესანიშნავ საქმეს და მივესალმები და ჩემგან ძალიან დიდი სიყვარული და მონატრება გადაეცი ეხლა მე მინდა მეამბოშენ ჩვენს ელჩზე თუ გეხმარება სიხარულიძეა ისიც გვარად შენი შვილიც არის სიხარულიძე მაია სიხარულიძე და ბატონი კარლოს სიხარულიძე როგორი ურთიერთობა გაქვს მასთან ძალიან თბილი ძალიან გულისხმიერი, არაჩვეულებრივი ადამიანი. აი ეს მოკლე დრო დაახლოებით 2 წელია ჩვენი ელჩი გახლავთ. ნუ ასეთი სითბო. უ ცოტა განებურებულიც ვიყავით ბატონი ზაზას. დიახ, ძველი მიდა. ესეც გამორჩეულად საყვარელი ადამიანი. მე ვნახე სურათები სხვათაშორის Facebook-ზე მაიას ჰქონდა დადებული და ვნახე ეს ყველაფერი. კი, მოგვიწვი ყოველ წელიწადს 26 მაისობა. ჩვენთვის დიდი ღონისძიება ჩავდივართ რომში ჩვენ გვესწრებიან სხვა ქვეყნის ელჩები, კონსულები, მღერი ვართ, მაგალითად ბატონმა ზაზამ შეიძინა მაშინ ჩემი კომპაქტ დისკი, რომელიც მართლა 100 ცალი, ეს ჩვენი ხარჯებით არის. 100 ცალი შეიძინა, ხო? ბატონი კარლო ძალიან ხალისიანი ისეთი უბრალო ადამიანია, ვიდგას გვერდში, ყოველ 27 იანვარს ჩამოდის ჩვენს ღონისძიებაზე ასოციაციასთან ერთად ღონისძიებებზე და რა გითხრათ, აი ასეთი ურთიერთობები. მე მინდა რომ სულ ყველა დიასპორას ჰქონდეს ასეთი მხარდაჭერა, როგორიც გვაქვს ჩვენ დღეს და ჰქონდა გუშინ. ასეც უნდა იყოს ჩემი აზრით. მე დიდი მადლობელი ვარ ჩვენი საელჩოს. წელსაც ვიყავით მოსაწვევით გამოგვიგზავნა, მაგრამ მე ჯანმრთელობის გამო ვერ წავედი და ძალიან გული დამწყდა, ძალიან კარგი საღამო ჩაატარეს 26 მაისს. ვიცი, რომ გაშუქებულიც იყო ინტერნეტში. აი, საეკლესიო გუნდთან დირიჟორობა 2002-ში, 2014 წლებში შენ ქონდა. აი მას აი გლორიასთან დაკავშირებით ახლა რო იყო კადრები რაღაც გინდა მე ვიცი რომ გინდა რომ დაამატო რაღაც კლარნეტის შეიტანე შიგნით საერთოდ ეს კლარნეტისტი არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი ასწავლის ჩვენთან ინსტიტუტში ჩვენ თანამშრომლები ვართ საკმარისია რაღაცა პარტია დაუწერო ერთხელ დაგესწროს რეპეტიციაზე და ფურცლიდან კითხულობს არჩეულებრივად და ისე უკრავს თითქოს ის შენთან ერთად გაიარა მთელი ის ურთულესი
პროცესი, როცა ასწავლე ასე რთულ ნაწარმოებს და აჟღერებ ხალხი, რომელიც კიდევ ერთხელ მეორე არ არის განათლებული მუსიკალურად, ისინი სხვადასხვა სპეციალობის ხალხი არიან. თვითმოქმედი, ხო? თვითმოქმედი ისა. ზოგი მუშაობს, ზოგი პენსიონერია, უფრო პენსიონერები. რამდენ კვირაში, რამდენჯერ გაქვთ ხალხთან შეხვედრა? ამ დიდ გუნდთან კვირაში 2 დღე. სინტონია თბილისთანაც 2 დღე. რეპეტიციები მიმდინარეობს აბსოლუტურად სერიოზული დატვირთვით, საღამოს 9-ის ნახევრიდან ღამის 11-ის ნახევრამდე. ეს უკვე ასეთი რეჟიმით მე ვცხოვრობ 21 წელიწადია. წარმოიდგინეთ, სახლში რო დაბრუნდები, ასე ყოველი საღამო მე მქონდა დატვირთული. მაგალითად, ერთადერთი რაც მომწონს, ერთადერთი კი ძალიან ბევრი რამე მომწონს იტალიელების ყოფიდან, რომ სადილი, საუზმე, ვახშამი ყველაფერი ხდება ერთად. და მე ვიყავი ყოველთვის გამონაკლისი, როდესაც ისინი სავახშმო სხდებოდნენ, მე მივდიოდი სამუშაოდ. მე არ მყავდა მანქანა, იმიტომ რომ არ ვატარებდი მანქანას, ვაწუხებდი ოჯახის წევრებს. ბოლოს, როდესაც გავხდი ცხოვრების უფლება რო ავიღე, პირველი რაც გავაკეთე 50 წლის ასაკში ავიღე მართვის მოწმობა, რომელიც ძალიან რთული იყო სხვათა შორის. ხო, და ჩააბარო გამოცდები. ხო, ძალიან რთული იყო, ძალიან. გავაკეთე ესეც, რომ არ შემეწუხებინა ბინა არავინ და დღეს დამოუკიდებლად გადავადგილდები, თორე დანარჩენი პირველი 7 წელიწადი ხან მაიას დავყავდი, ხან ჩემ სიძეს დავყავდი რეპეტიციაზე, ხან გუნდის წევრებს დავყავდი და ეს იყო ძალიან დიდი სირთულე. დღესდღეობით ეს საკითხი უკვე კარგახანია მოგვარებულია და იმას ვამბობ, რომ როდესაც ოჯახი ვახშმობს, მე სახლში არის, როდეს არა ვარ. და შემოდივარ გვიან. მაგრამ ამაში არის გამართლება, თვითდაკმაყოფილება, რაც არ უნდა დაღლილი მიდიოდე იქედან, გამოდიხარ სავსერო, დღეს რაღაცა გააკეთე და დღეს თუნდაც გამარჯობა ასწავლე იმან, თუნდაც რთული სიტყვები გატეხე. ხო, აი ამაზე მინდოდა მეკითხა. აი ლ რბილი აქვთ თუ მარგარი აქვთ? მათ აქვთ შედარებით რბილი, ხანდახან გაჟღერდება ხოლმე. ხო, აი მე რომ მოვისმინე ლ ერთადერთი ბგერა, რომელიც ვერ იქნა და ვერ გამოსწორდა. ლო, ხო, აი ეს არის ეს პრობლემა. მე ხო ლაპარაკობ ხა იტალიურად და როგორ ფიქრობთ, მე აქცენტის გარეშე ლაპარაკო? ერთმა მითხრა, შენ გურული აქცენტით ლაპარაკობ იტალიურსო, მაგრამ მე ვეუბნები, ჩემი იტალიური წაქცეული არავინ არ მინახია და აყენებული კიდეთკი. ჩვენ ახლა მივდივარ დასასრულის და გთხოვთ გავუშვათ ბოლო ვიდეო და შემდეგ კიდევ რაღაცა შეგეკითხები. მადლობთ.
ჩემი გულიკო, რა გაქვს სურვილი და გეგმა რა არის შენი მომავალის? ხვარაპირებ აქ ჩამოიყვანო შენი გუნდი? ყველაზე დიდი სურვილი, რომელიც ჯერჯერობით ვერ ავისრულეთ, უკვე ჩვენი ურთიერთობა გრძელდება ამდენი წლებია, იციან ინტერნეტით დახულობენ, რომ საქართველო თურმე რაღაც სასწაული ქვეყანა თავისი ცეკვით, თავისი სიმღერით. რა თქმა უნდა, იქ რო ჩამოდიან ქართული ანსამბლები, ჩვენ დავდივართ სუფიშვილებზე, ბევრჯერ იყვნენ, გიჟდებიან ქართულ ცეკვას, რომ უყურებენ ნიჯახი. რუსთავი მოსმენელია? რუსთავი არ აქვთ, იმიტომ რომ იქ მე ვიყავი წასული, როდესაც გაიხსნა შოთა რუსთაველის ძეგლი რომში. მე ვიყავი და სხვათა შორის ეს ისეთი კონცერტი ჩაატარა რუსთავმა, რომ ელჩები და პატრიარქები რო ესწრებოდნენ ამ კონცერტს, თქვენ უნდა გენახათ იქ რა ხდებოდა. გაოცებულები იყო და მე გული დამწყდა, რომ ზუსტად მაშინ ისე კარგად ვიყავით შეკრულები, რომ ჩემი ჯგუფიც რო გამოსულიყო, არ იქნებოდა ურიგო და ცოტა გული მწყდება მაშინდელი პერიოდისთვის, რადგან პირადად ჩემი ჯგუფი არ იყო დაძახილი როგორც მონაწილე. ყოველ შემთხვევაში ეს დიდი სურვილი, რომ სანამ კიდე ცოტა ფეხზე ვდგევართ, იმიტომ რომ 22 წელია გასული, იმათან ერთად მე ხანში შევედი, ისინი ჩემთან ერთად ხანში შევიდნენ, ავისრულო ეს სურვილი. წელს სხვათაშორის ბათუმობაზე მე მოგეხსენებათ, ბათუმელი ვარ და მაკავშირებს ფესვები ბათუმთან. მეც და ამით ვამაყობ. ხო, ჩვენ ამით ვამაყობთ ბათუმლები. შეხვედრა მქონდა ქალაქის მერთან, ერმაკოვთან და ჩემი სურვილი უთხარი, რომ არ გეგონოთ რაიმეს გთხოვთ, პირიქით ეს სურვილი შემისრულეთ, რომ ეს ქალბატონები ჩამოიყვანოს საქართველოში და თუნდაც ორი სიმღერა იმღერონ, მაგრამ იმათმა უნდა ნახონ ის მიწაწყალი, საიდანაც არის მოსული მათი დირიჟორი, რომელსაც ძალიან აფასებენ, ძალიან უყვარვარ. ეხლაც მესიჯი მომივიდა ჩემი სიძისაგან, რომ ნახევარი ქალაქი კითხულობსო სადახარო და გესალმებო. რა თქმა უნდა, მე ამან ამაღელვა ცოტა ცრემლიც წამომივიდა, მაგრამ ეს ყველაფერი ბუნე, მე ემოციური ადამიანი ვარ და ამის გარეშე არ შემიძლია. მე ყველას მადლობას ვეუბნები, ჩემს პედაგოგებს, რომლებმაც მე გამზარდეს, თუნდაც დაწყებული იმ შვიდკლასიანი განათლებით, რომელიც ბათუმში მუსიკალური სასწავლებელი, რომელიც წინამე დაამთავრე და მე არ დამავიწყდება ის ჩემი სცენაზე, რომ ხან კვარტეტში ვიმღერე, ხან ფორტეპიანო დაუკარი, მე ვიდირიჟორე. მე მაშინ ვიყავი სულ რაღაც 18-19 წლის გოგონა, მე გავაგზელე კონსერვატორიაში და სხვათაშორის გეი ლორდკიფანიძე იყო სოლფეჯიოს პროფესორი და იმან თქვა, დიახაც, როდესაც მე ჩავაბარე სოლფეჯიო, მან ასეთი ფრაზა თქვა, კაცი, რომელიც სამიანზე მეც არ წერდა, ბათუმიდან ყოველთვის ძლიერი მოსწავლეები ჩამოდიან. ეს სხვათაშორის ცნობილი. მე ძალიან გახარებული ვიყავი ამით და სურვილი, ერთადერთი სურვილი, მე ჩამოვიდე ამ არაჩვეულებრივ ქალბატონებთან ერთად საქართველოში და გავაჟღე, რომ ის 35 ნაწარმოები, რომელიც მე 21 წლის განმავლობაში მოვახერხე, რომელიც დასტურია აი ეს შენი დისკები იტალიაში მაქვს და აგერ კიდევ და კიდე ძალიან ბევრი. მიგიხთი დიდ მადლობას შემოძვირფასო ადამიანო, რომ შენ ასეთ საქმიანობას ეწევი, ჩვენი ხალხური სიმღერები გაიტანე. რა გითხრა, მიყვარხარ და ვამაყობ შენით და მიმინდა როგისურო შენ წარმატებები შორეულ იტალიაში და რაც შეიძლება მეტი სიმღერები შეასწავლე ქართველებს, ის ლ გამოასწორებინე და მომავალში თუ კი შენ ჩამოიყვან შენს ჯგუფს, მე დიდი სიამოვნებით მოგიწევ და კიდევ ერთხელ მექნება დიდი ბედნიერება შენთან შეხვედრის და შენთან მოფერების, შენი მოფერების. მადლობა. დიდი მადლობა ჩემო კარგო და მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა საქართველო. მიყვარხარ, დილით ვიღვიძებ თქვენზე, ვლოცულობ ღამით, გვიან ვლოცულობ, რომ ჩემი საქართველო იყოს კარგი. ამინ, ამინ. სული და გულით გეფერებით და დიდი მადლობა. ძვირფასო მაყურებელო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგისმინეთ. კარგად ვცანდებოდეთ, გისურვებთ შვიდობას. ნახვამდის.